სახელმწიფო დაზღვევის ახალი პროგრამის ფარგლებში ბენეფიციართა რაოდენობის მკვეთრი ზრდის გამო კომპანია არქიმედეს გლობალ ჯორჯია დამატებით კადრებს ასაქმებს. თბილისში მცხოვრები 310,000 სადაზღვევო კლიენტის სხვადასხვა ტიპის მომსახურებისთვის 52 თანამშრომელი პროფესიული მომზადების კურს უკვე გადის. ახალი ბენეფიციარების სადაზღვევო სერვისი კომპანია 1 სექტემბრიდან განახორციელებს. ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამით არქიმედეს გლობალ ჯორჯია თბილისის მასშტაბით 0-დან 5 წლამდე ბავშვებს, სტუდენტებს, პენსიონერებს, 18 წლამდე ასაკის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებსა და მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოქალაქეებს მოემსახურება. ამ გათვლით და რაოდენობის მიხედვით ვფიქრობთ, რომ საკმარისი იქნება, თუმცა ჩვენ არ წყვეთ მუშაობას და ჩვენ ვიღებთ დამატებით ვაკანსიებს და სარეზერვო კადრები რა თქმა უნდა შეიქმნება. თუ გაჩნდება იმის საჭიროება, რომ ჩვენ კიდევ გავზარდოთ სტაფი, ამის პრობლემა ნამდვილად არ იქნება, იმიტომ რომ ეს უწყვეტ რეჟიმში გრძელდება ეს პროცესი სამუშაო და რა თქმა უნდა ჩვენ ვძადვართ, რომ მივიღოთ და დავამატოთ ახალი სამუშაო ადგილი. სექტემბრიდან ვძადვართ, რომ მივიღოთ ყველა დასაქმ ლიციამონები და გაუწიოთ სრულყოფილი ასე ვთქვათ მომსახურება. უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ აქტიურად მეძებდი და იმე შესაძლებლობას დავამსახურებულიყავი. რა თქმა უნდა, მნახე ეს ვაკანსია საკმაოდ კარგი პირობებით. გამოვაგზავნეს CV, გავიარე რამდენი ეტაპიანი კონკურსი და დამიკავშირდნენ. ახლა გავდივარ უკვე გადამზადებას და სექტემბრიდან შევუდგემთ ჩემს საქმიანობას.